თავარი რა არის, იცით? თავარი არის აი ეს ხახვის მარინადი. ესეც ჯიგრებო, ჩვენი მე შოკი. აბა ჩემო ჯიგრებო, ეხლა დღეს გავაკეთოთ ხახვის მარინადი რა. იგივე ხახვის მჟავე რა. საქართველოში რატომღაც ეს არ არის ესე განთქმული მაგალითად, მაგრამ ევროპაში აი სადაც ლუდი ისმება და არა მარტო ლუდი, ხორცი იჭმება, ყველგან არის ესა რა. არის უგემრიელესი რა და თან რა არის, ცით აი უცებ კეთდება რა, სახში შეგიძლიათ რაღაცა, თან ახლა რაღაცა რა თეთრები რა. ერთ ლარში იმდეს გააკეთებ, რომ რაღაც 10 კაციანს უფრას გაუძღვება რა. მოკლედ ამისთვის ჩვენ ახლა აი აფერი არ დაგჭირდება, უბრალოდ აი ესეთი ნახეთ. წითელი ხახვი, თეთრი ხახვი, აი აქ მიდევს ყველაფერი, რაც არის, აი ეს დაგჭირდება მარტო და ეხლა განახებთ ამას როგორ გავაკეთებთ სულ წუთებში და მზად არის 6 საათის შემდეგ. 12 საათის შემდეგ ხო საერთოდ საუკეთესოა და შეგიძლიათ მაცივარში რა ვიცი 10 დღე შეინახოთ რა. ეხლა ჩვენ ბევრი დრო რო არ დავკარგოთ იმ რაღაცა ცქნაში და იმაში და ამაში, მე სპეციალურად აი გავამზადე, მე მგონი ჩავა რა. აი თეთრი ხახვი ერთი ცალი, ეს წითელი ხახვი. საერთოდ წითელი ხახვი სალათებისთვის უკეთესია და მოსამზადებლად, როდესაც რაღაცას წვავთ ან თუშავთ, იქ უკვე თეთრი ხახვი, მაგრამ არის ზოგიერთი ადამიანი თეთრი ხახვი ძალიან უყვარს რა. და მათ შორის იქაც ევროპაში ხშირად არის ხოლმე რომ ნახავ თეთრი ხახვის მარინადსაც, რა თქმა უნდა, უფრო წითელი ჭარბობს რა. ესე მზად არის ეხლა ეს და არაფერი ჩვეულებრივად, აი ეს ხახვი ეხლა ჩვენ უნდა დავჭრათ. თქვენ როგორ ზომაზეც გინდათ ისეც შეგიძლიათ დაჭრათ. აი როგორცაც თქვენ გესიამოვნებთ. მე უფრო ვცდილობ შუაზე და მე ესე ალყალყად დავჭრა ეს ხახვი. დავჭრათ ეგ არის და ეგ ჯერჯერობით რა. არაფერი აი ესე შუაზე გავჭრათ ეს ხახვი და ჩვენ ახლა ესე. და არაფერი ესე ჩვეულებრივად რა. რაც არის რა ესე ლამაზად, როგორი ზომებითაც გინდათ, ესეთი ზომებით უნდა დაჭრათ. მე ესე ვჭრი ხოლმე ძირითადად როგორც წითელს, ასევე თეთრ ხახვს, ესე დავჭრით ლამაზად. ესე დავჭრით თეთრ ხახვსაც. ესე ძალიან ხელნაჭრებად არ დაჭრათ, აი ძალიან თხლად არ დაჭრათ ხახვი, იმიტომ რომ მე შეიძლება მარინადში არ არის, აი ხრაშუნა რო იყოს, ჯობია რომ აი ესეთი ზომა, საშუალო ზომაზე დავჭრათ რა ეს ხახვი რა. მე მგონი ჩაეტევა ეს ჩვენს კილაში, თუ არ ჩაეტევა, მე პატარა კილას კიდე მოვიხმარ, ესეთი კილა გვაქვს 850 გრამიანია ეს კილა. გავამზადოთ ახლა და ეს რაც დარჩა ესეც დავჭრათ ახლა და ეგ არის და ეგ და მივყვეთ მერე დანარჩენს. აი ხახვი ხედავ დავჭერით და 2 კბილინიური, ამას მეტი არ უნდა რა. აი ესე შეგვიძლია ეს წვრილათაც შეგვიძლია დავჭრათ თავისებურ გემოს მისცემს, მაგრამ არ უნდა ეს წვრილათ რა, აი ესეც რო გავჭრათ კარგი იქნება გემოსაც მისცემს და მე ესე შეგიძლიათ მიახრამუნოთ ზედ რა, რო გაკეთდება რა. აი ეს არის ახლა რასაც ჩვენ ხედავთ, ახლა ეს ავდგეთ ჩვეულებრივად და მოვათავსოთ ჩვენს იმაში რა ქვია. ეგრეთ წოდებულ კილაში. ახლა მე ბევრს არ ვამზადებთ, ნახეთ რა, 2 თავი იყო ის ხახვი, 3 თავი ხახვი იყო. ისიც ან ჩაეტევა ან არა, მაგრამ მე მგონი ჩაეტევა რა. დავიწყეთ ახლა ამის ჩალაგება რა, უბრალოდ ვალაგებთ ამქ. შეგიძლიათ თეთრი ხახვი ცალკე გააკეთოთ, წითელი ცალკე გააკეთოთ. თუ აი მაგალითად გინდათ რომ სხვადასხვა ფერი იყოს და გასაფორმებლად, მაგრამ თუ აი ხა სახში გინდათ, საჭმელად გინდათ, თქვენთვის გინდათ, ერთადაც შეგიძლიათ კიდე ერთხელ ამბობ, ცალ-ცალკეც გააკეთოთ საერთოდ, ცალკე წითელი, ცალკე თეთრი, რავი. როგორც გაგიხარდებათ რა. აი ესე უნდა ჩავაწყოთ ეს ხახვი ახლა ჩვენ. ცოტა სასუნთქი უნდა დავუტოვოთ ამას, რომ ოდესაც წვენს დავასხავთ. ძალიან არ გადაგვევსოს, აი ესე. საკმარისია. სუპერ. და ჩაგვეტია და ეგ არის. ეს ზედმეტია. აი ესე ნახეთ, აი ესე უნდა ჩავყაროთ ჩვეულებრივი, ჩავალაგოთ უბრალოდ, ჩავყაროთ არ იქნება სწორი სიტყვა. ეხლა ამას მე პირადად წიწაკას ვამატებ ხოლმე. ესე მაგას ახლა თლიანი არ უნდა ამას, იმიტომ რომ თვითონ კილა არ არის დიდი. აი ესე შუაზე გავჭრათ. და ესე ლამაზად ჩავსვათ აგერ. ეხლა რაც უნდა გავაკეთოთ ჩვენ ამისთვის მარინადი, ეხლა წყალს ავადუღებთ. შეგიძლიათ ქურაზეც გააკეთოთ, მაგრამ შეგიძლიათ უბრალოდ წყალი აადუღოთ და ესე უბრალოდ გაამზადოთ მარინადი რა. ეხლა ჩვენ ვიღებთ აი წყალს და ვასხავთ დაახლოებით 9 ლიტრას რა.
და აი ამ 9 ლიტრა წყალში ეხლა გეტყვით რა შვებით რას. აი აქ მე მაქვს მარილი, ნახეთ. ეს არის ერთი სუფრის კოვზი და ერთი ჩაის კოვზი შაქარი. შაქარი ყავისფერი შაქარია. თუ გაქვთ ყავისფერი შაქარი, კაია. თუ არა, ჩვეულებრივი თეთრი ფერის შაქარიც წავა. ვყარით ამას. რა გვაქვს აქ? აქ გვაქვს ჩვენ შავი წიწაკის ბურთულები, სურნელოვანი წიწაკის ბურთულები, დარიჩინი და ეს არის კოწახური, რომელიც აი თავისებურ სასწაულ არომატს აძლევს და ნუ ეს მე ესე უშვები ხოლმე სულ ყოველთვის იმას რა ქვია. ანჩენი სხვისას ვერაფერს ვერ გეტყვით რა. ეს ასე. ეხლა და ამას ჩვენ უნდა დავუმატოთ, ნუ მაქსიმუმ 1 ცალი დაფნის ფოთოლი რა. დაფნა ძალიან ბევრი მაქვს ეზოში. იმაში როგორ არც არის ხო იცი თქვენ? პრასი არ გინდა გვაქვენო, მაგრამ მოდი 2 ვქნათ, აი პატარა ფოთოლი ვქნათ და 2 ვქნათ რა. ეხლა არაფერი ესე უნდათ გადაურიოთ. და არაფერი დავაცადოთ ეხლა ამას რომ დაახლოებით 5 წუთი მეტიც არ უნდა, ძალიანაც არ უნდა გაცივდეს. და დავასხათ მე უკვე იმას რა ქვია. პირდაპირ აი ამ ხალხს რა. და მე მოვასხავთ ოდნავად ზედს და ერთი პატარა ნაჭერი ლიმონის, რომელიც ასევე ძალიან მაგარ არომატს და გემოს აძლევს. აი შეგრილდა ჩვენი მარინადი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ცხელი უნდა იყოს, უბრალოდ დადუღებული აღარ უნდა იყოს და არაფერია ესე ავდგეთ და დავასხათ რა. აუ როგორ ზუსტად გამოგვივიდა ნახეთ ერთი რა. ესეც ესე გავალამაზოთ. ესე ეხლა ეს კიდევ უფრო შეგრილდა. როდესაც დავასხით ჩვენ უკვე ეს ხახუმა თავისი თავზე აიღო ეს ყველაფერი. ეხლა ჩვენ ამას მოვასხათ ცოტა ზეთი ოდნავად. ნუ შეგვიძლია ძმარიც დავასხათ ეხლა უკვე არ არის პრობლემა, გინდა იმიტომ რომ ლიმონი უნდა დავადოთ, ასე რომ პრობლემა არა. 50 მილილიტრი, 50 გრამს ეძახის ზოგი. მე ვაშლის ძმარს ხმარობ, აი ესე დავასხათ და ამას ყველაფერს ჩვენ ეხლა ზემოდან ერთი ნაჭერი ბევრი არა, არც ჩაწუროთ არც ერთ შემთხვევაში აი ესე ლიმონი დავადოთ. აი ესეთი ის გამოგვივიდა, ნახეთ თქვენ როგორი მარინადი გემრიელი. ამას ეხლა დავახურავთ ჩვენ თავზე, ჯიგრებო, საყვარლებო, ვაშკაცებო, გალბატონებო და ბატონებო და 6 საათის შემდეგ შეგვიძლია მივირთვათ. 12-ის შემდეგ ფლათ უკეთესია. ახლა ამას ავიღებ მე და ხვალისთვის რაზეც გინდათ. გინდა ხორცი, გინდა თევზი, ნუ გინდა კარტოფილთან, გინდა მარხვაზე, გინდა არა მარხვაზე, ყოველთვის მაგარია რა და დეგუსტაციაც ნახოთ ერთად ხვალისთვის. აი ჯიგრებო, ნახეთ. რა გამოგვივიდა ჩვენ დღეს? რა გამოგვივიდა? მაგრამ ეს არაფერია. თავარი რა არის, იცით? თავარი არის აი ეს ხახვის მარინადი. ესეც ჯიგრებო ჩვენი მეშოკი კარტოფილის. აი ჩემო ჯიგრებო, კარგებო, ხომ გითხარით, აშენდება სოფელი მეთქი, სოფელი. აი ჯიგრებო. აი ეს არის ახლა 12 საათი გასული რა. დღეა თუ ღამეა ძმაო, ყოველთვის სასწაულია ეს. აი ეს ლიმონი გვერდზე დავუდოთ. ესე კიდე აი ასე და რა გითხრათ რა. აი ჩვენი ხახვის მარინადიც რა. გაფორმების დიდი სტილის ტიმე არა ვარ, აი რაღაც სასწაულად ვაფორმებდე იმეებს, რა ქვია, დაფებს, მაგრამ აი ასეთი გამოგვივიდა, ესეთი ხოშიანი. თავის ყველაფრით ხრატუნა. ოჰო. აი
ესე ცოტა დაგვეყარა, მაგრამ არა უშავს და ეხლა ამას ერთადერთი კიდე რაც უნდა ჩემო ჯიგრებო, ეს არის აბი გლუკოზად. იმასაც ეხლა ვერ მოვაცუნცულებ. ცუნცულით მოვიტან. ანტრე ბატონო ძმაო ლუდი. ანტრე ბატონო. ხახვი, ანტრე ბატონო. ნეკნები და ეს არის ჩემო ძმებო და საყვარლებო რა. აი ესეთი მაგარი რაღაცა გამოდის. აი ეს არის ყველაფერი ეს. დანარჩენი. მისაყოლებელია რა. აბა დაგიმარჯოთ, მაგრად მეყოლეთ, კარგად მეყოლეთ. იხარეთ და იბედნიერეთ ჩემო საყვარლებო და კარგებო. ლუდიც კარგია. ეხლა ნელ-ნელა შევექცევი. აბა მომწერეთ რა გინდათ, რისი რეცეპტი, რა დავაგემოვნოთ, რა შემოვაბრაწუნოთ და როგორც ყოველთვის ხმალი თქვენი და გესერი აგერ ჩემი.